მშობელთა სკოლა. გამარჯობათ. მშობელთა სკოლა ეთერში. სერიოზული თემა გვაქვს არჩეული საუბრისათვის. ტუბერკულოზი უძველესი დაავადება, რომელიც დღესაც ძალიან გავრცელებულია. რა არის ტუბერკულოზი? როგორ ვუმკურნალოთ? რა გავაკეთოთ? როგორ დავიცვათ ბავშვები? აი ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს. დაგვირეკეთ ტელეფონებზე პირდაპირ ეთერში 240-91-92 და 240-92-92. გადაცემას პირდაპირ ეთერში მანანა მახარაძე უძღვება. დაგვირეკეთ და თქვენს კითხვებს პასუხს გასცემს ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის ბავშვთა განყოფილების ფთიზიატრი ია ურთქმელიძე. გამარჯობა. მართლა ძალიან სერიოზული თემაა. სერიოზულად სასაუბრო და ასევე სერიოზულად მოსასმენი. ჯერ კიდევ ძველ ეგვიპტეში იყო ტუბერკულოზის შემთხვევები და როდესაც მეცნიერები გათხრებს აწარმოებდნენ ერთ-ერთ მუმიაში ტუბერკულოზის ცოცხალი ჩხირიც კი აღმოაჩინეს და ასე გამოდის, რომ ტუბერკულოზის ჩხირი მშვენივრად გრძნობს თავს 2000 წლის განმავლობაშიც კი ის ცოცხალია და ცხოველმყოფელია და შეუძლია ადამიანის დასნებოვნება. ამ დაავადებას ადრე ჭლექს ეძახდნენ ხალხში. სიტყვა ფტიზი, საიდანაც წავიკითხე ენციკლოპედიაში, უფრო სწორად Google-ში დავგუგლე. სიტყვა ფტიზიც, საიდანაც წარმოიშვა ტერმინი ფთიზიატრია, ითარგმნება ასე: ჭკნობა, ჩამოხმობა, ჩამოდნობა. დაავადება ძველია, მაგრამ რა მდგომარეობაა დღეს ჩვენში განსაკუთრებით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ ტუბერკულოზი არის ძველი დაავადება. ძველი დაავადება. ეს გახლავთ ინფექციური დაავადება, რომელიც უხსოვარი დროიდან აწუხებდა ადამიანს. და მართალი ბრძანეთ, რომ გათხრების დროს მუმიებში ნანახი იქნა ეს მიკობაქტერია. ცოცხალი. ცოცხალი, კი. მიკობაქტერია ძალიან გამძლეა, უძლებს გარემო პირობებს, დიდხანს, განსაკუთრებით ტენიან ადგილებში დიდხანს შენარჩუნდება. საერთოდ დაავადება ძალიან სერიოზულია. მოგახსენეთ, რომ ეს არის ინფექციური დაავადება, რომელსაც იწვევს მიკობაქტერია ტუბერკულოზის. დაავადება პირველად მოხდება ორგანიზმში, ასაკვირველია ფილტვში, რადგან ის ჰაერით ვრცელდება და შესაძლებელია განვითარდეს ფილტვის ტუბერკულოზი, მაგრამ გარდა ამისა შესაძლებელია ადამიანს დაემართოს ფილტვგარეთა, ეგრეთ წოდებული ფილტვგარეთა ტუბერკულოზი. ანუ შეგვიძლია უხეშად ვთქვათ, რომ ადამიანს რა ორგანოც აქვს, ყველა ორგანოს ტუბერკულოზი შეიძლება განვითარდეს. ანუ არის ფილტვის ტუბერკულოზი და ფილტვგარეთა დანარჩენი ყველა ორგანოს ტუბერკულოზი. ზვის ჩათვლით, კანის ტუბერკულოზი, ყურის, თვალის და ასე შემდეგ, ყველა ორგანოს ტუბერკულოზი შეიძლება განვითარდეს. ია, იმისთვის, რომ ადამიანი დაიცვათ ტუბერკულოზისგან, 64 ქვეყანაში სავალდებულო აცრა ტარდება, მესეჟირება ქვია ამ აცრას, რომელიც ყველა მშობელმა იცის ეს სიტყვა და ეს არის აბრევიატურა გამომგონებლების, ეს არის ქალმეტი და გერეტი, რომელმაც აღმოაჩინეს ეს ვაქცინა, შექმნეს და ბავშვის დაბადების პირველივე დღეებში კეთდება. ეს, მაგრამ დაავადება მაინც ვრცელდება. მაშინ რა საჭიროა ეს აცრა? გამიჩნდა ეს კითხვა მე. მაგრამ ამაზე რომ პასუხი მივიღოთ, თუ როგორ მუშაობს მესეჟი ვაქცინა, ჯერ უნდა ვიცოდეთ ტუბერკულოზის არსი. თქვენ კი გითხარით, რა არის ეს, რა სახის ტუბერკულოზი არსებობს? უფრო სწორად მოდით ჩამოგვითვალეთ რა ფორმები, უფრო ზუსტად. კი. მე არ მინდა შევაშინო ჩვენი მსმენელი, მაგრამ ერთ რამეს კი ვიტყვი, რომ მსოფლიოში დაახლოებით 9 მილიონზე მეტი ბავშვი ავადდება ამ დაავადებით. მე უბრალოდ ბავშვთა ასაკზე ვისაუბრებ. და აი ამ 9 მილიონი ბავშვისგან 70,000 იღუპება. საკმაოდ ისეთი ეს არის ციფრია, საკმაოდ დიდი ციფრია. ანუ ტუბერკულოზი არსებობს, პრობლემა არსებობს, მაგრამ ჯერჯერობით კვლავ სამწუხარო შედეგები არის. აი ჩხირი რას საქმიანობს ორგანიზმში? აი მოხვდა ფილტვში ან თვალში, ესე იგი ის მიხედვით ზიანდება ეს ფილტვი, თვალი თუ სხვა ორგანო? ეს გარკვეული ალბათ მეცნიერებაში, არა? და როგორ ავადდება? აი რას იწვევს, რა პათოლოგიას იწვევს ორგანიზმში? როგორც მოგახსენეთ, ეს არის ინფექციური, ტუბერკულოზი არის ინფექციური დაავადება. ძალიან გადამდები. ძალიან გადამდები, დიახ. გადადება ხდება შემდეგი ხერხით. ანუ გადამდები არის ტუბერკულოზის ინფექციური.
ფორმით დაავადებული პაციენტი. ანუ ეს არის ფილტვის ტუბერკულიოზი, ღია ფორმა, როგორც ასე მოსახლეობაში ეძახიან. სხვა ფორმები მეტნაკლებად, ნუ თუ მთლიანობა დარღვეულია, დაუშვათ კანის საფარველს, მაშინ შეიძლება მოხდეს. მაგრამ ეს ძალიან ძირითადად ეს აეროგენული გადადება ხდება დაავადების. ანუ ორგანიზმში ტუბერკულოზის მიკობაქტერია მოხდება ორგანიზმში. იცით რა შეა საქმე? როგორც კი პაციენტი იბადება, ბავშვი იბადება და ის პირველ ჩასუნთქვას, ანუ პირველ ტირილს, რასაც ჩვენ ვეძახით, ამას შეასრულებს, ჩათვალეთ, რომ ის მის ორგანიზმში უკვე ტუბერკულოზის მიკობაქტერია მოხვედრილი. აბსოლუტურად ყველგან. მაგრამ და მიკობაქტერია რატო ქვია? ანუ სოკოვან დაავადებას. არა. მიკობაქტერია ასეთი სახელწოდება აქვს, ძალიან შორს წაგვიყვანს ახლა მიზეჩაის, მაგრამ სახელწოდება ასეთია, თუმცა არსებობს მიკობაქტერიოზები, რომლებიც არ იწვევენ ტუბერკულოზს ადამიანში, ანუ ის მიკობაქტერიოზებს ვეძახით ასეთ და ეს კოხის ჩხირზე ახლა ვაპარავ. კოხის ჩხირი, ეს არის მიკობაქტერია ტუბერკულოზის. ჰუმანის. შეიჭრა ორგანიზმში. დიახ, შეიჭრება ორგანიზმში და მნიშვნელობა აქვს იმას, თუ მასპინძელი ორგანიზმის იმუნური სტატუსი როგორია. იმიტომ რომ დაინფიცირებულები ჩვენ თითქმის ყველა ვართ, მაგრამ დაავადება ყველასთან არ ვითარდება, ხო? საინტერესოა რა შემთხვევაში ვითარდება დაავადება. არსებობს რისკი ჯგუფები, რომელთანაც დაავადება შეიძლება ითქვას, რომ აუცილებლად განვითარდება. განსაკუთრებული რისკის ჯგუფები გახლავთ: მცირე ასაკის ბავშვები, 5 წლამდე ასაკის ბავშვები, რომლებსაც აქვთ კონტაქტი ტუბერკულოზით დაავადებულ MGB დადებით ვეძახით ჩვენ, ანუ გამომყოფი ფორმით დაავადებულ პაციენტთან, HIV ინფიცირებული ადამიანები, აგრეთვე იმუნოსუპრესიური მდგომარეობების დროს, სიმსივნით დაავადებული პაციენტები, დიაბეტით დაავადებული პაციენტები, ალკოჰოლსაც ეტანება ბენგორი, ალკოჰოლიც გარკვეულწილად გამიგია ნარკომანებს შორისაც. იცით რა, ეს ყველაფერი დაფუძნებული არის ალბათ იმუნური სტატუსის ცვლილებასთან. როგორც კი იმუნური სტატუსი ჩამოვა ნორმის დაბლა, იქ უკვე ძალიან დიდი რისკია განვითარების. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ გადადების ძალიან დიდი შანსი არის მაშინ, როდესაც ერთ ჭერქვეში ძალიან დიდხანს გაუნიავებელ შენობაში ხდება კონტაქტი, ხანგრძლივი კონტაქტი ინფექციური ინფექციის თვალსაზრისით საშიშ პაციენტთან. ანუ ამას მე ცალკე შეგეკითხები, მაგრამ თქვენ კიდე, იმიტომ რომ ხშირად არის გამიგია ასეთი შემთხვევებიც, რომ ერთ ოჯახში ერთს ვიღაცა შეხვდება და ამ დროს არის ძალიან მჭიდრო კონტაქტში, მაგრამ მეუღლეს, დედას, თქვა, ანუ შვილს არ გადაედება ხოლმე. ამაზე შემდეგ ვისაუბროთ, მაგრამ მოდი ამაზე ვისაუბროთ. ბეცეში ვაქცინაცია რა საჭიროა მაშინ, თუ კი მაინც შეხვდება ადამიანს? კი ბატონო, მოგახსენებ. და მაინც ვრცელდება ეს? ბეცეში ვაქცინაცია წარმოადგენს პროფილაქტიკას, გარკვეულწილად პროფილაქტიკას იმ მძიმე სნეულებებისგან თავის ასაცილებლად, რომელიც ერთ წლამდე ასაკის ბავშვ შეიძლება დაემართოს. ეს არის განსაკუთრებით მძიმე დაავადება, მილიარული ტუბერკულოზი და ტუბერკულოზური მენინგიტი, რომლებიც ძალიან დიდი რისკია. ამისაგან იცავს? ამისაგან იცავს. აგარისგან ვერ იცავს? სუბუქი ფორმებისაგან ვერ იცავს? ერთი დაახლოებით, აი ერთ წლამდე ასაკში გარკვეულ იმუნიტეტს უმუშავებს პაციენტს, რომ მას არ დაემართოს, დაიცვას აი ამ მძიმე დაავადებებისაგან, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი რისკია, იცით, სიკვდილობის დიდი მაჩვენებელი მოდის სწორედ აი ასეთი ფორმით, ასეთი ფორმის ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტებში. ბეცეში ვაქცინაცია აუცილებლად ტარდება სამშობიარო სახლში პირველი 5 დღის განმავლობაში. მაგრამ არსებობს უკუჩვენებები ბეცეში ვაქცინაციის. თუ ბავშვი დაიბადა MGB დადებითი დედისაგან, დედა MGB დადებითი შემთხვევა, მწვავე პერიოდი აქვს, მაშინ მისი ბეცეჟირება არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. მე ალბათ პროფილაქტიკაზე და მკურნალობაზე ცალკე ვისაუბრებ, მაგრამ აი ამ შემთხვევას გავყვეთ მაინც, ხო? ანუ დაიბადა ბავშვი, მას თუ სხვა რამე უკუჩვენება არ არსებობს, აუცილებლობას წარმოადგენს მისი მკურნალობა 6 თვის განმავლობაში იზონიაზიდით, თუ მას აქტიური ტუბერკულოზი არ აქვს. ია, გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს. მოდით, ორი ზარი გვაქვს, ერთი აჭარიდანაც კი ყოფილა. მოდით ჩავიწეროთ ორივე ზარი, გავცეთ პასუხი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით? ალო. დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. კალბატონოია. დიახ. აი, როგორ შეიძლება შევნიშნოთ საერთოდ ტუბერკულოზი? სითხე, ხველა, ნახველის გამოყოფა. აი ამ ყველაფერს სად შეიძლება რომ ვივაკითხოთ და სად შეიძლება დავადგინოთ?
კი ბატონო, გაქცევთ, არ მოსწირდეთ რადიო მიმღებს, ჩვენ გიპასუხებთ ამ თემაზე და მეორე ზარით თუ შეიძლება. Алло? Алло, გამარჯობათ. გამარჯობა. კვესტომას და რამდენმე კითხვა მექნება. არის გავრცელებული აზრი, რომ არის კვებაზე რამდენად არის ტუბერკულიოზი და ცუდ კვებას გულისხმობ, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. მაგალითად, მე თვითონ სეზონურად ხდებოდი ავადზე, რამდენიმე ანტიბიოტიკს გავეკეთებდი და მე ვსვამდი ალერგიის წამას. ანუ ალერგია და ტუბერკულიოზი გზავნებაზე მინდა რამდენიმე სიტყვის გენეტიკური განწყობა კიდე რამდენად მნიშვნელოვანი არის და კიდე მაინტერესებს აი ტუბერკულიოზი და ფილტვის კიბო მათ შორის თუ ამაზე ცისაუბრებდა რომ კი ბატონო დიდი მადლობა შეგიცით რუსათვის რასთან ახლოს ხოროდ და კიდე რისკები თუ არის აი ტუბერკულიოზი რასთან ახლოს ტუბერკულიოზი სამყაროს ხოროდ კი ბატონო რისკების მატარებელია ჩემთვის კი ბატონო დიდი მადლობა დიდი მადლობა ამ ორივე შეკითხვისათვის ახლა ისეთი შეკითხვები შემოვიდა ეთერში ჩვენთან რომ პრინციპში მთელი ჩვენი გადაცემა ამ შეკითხვებზე პასუხი იქნება ამიტომ ვთხოვ ჩვენს მსმენელს იყოს რადიო მიმღებთან მოგვისმინოს იმიტომ რომ ცალცალკე აი ამ შეკითხვებიდან ვერც ერთზე ცალკე ვერ უპასუხებ მოდით მივყვეთ თანდათანობით ჩვენ სიმპტომებსაც ჩამოვთვლით კვებაზეც ვისაუბრებთ გარემოზე სადაც შეიძლება გადაგედოთ ეს და სხვა ალერგია, ტუბერკულოზი, გენეტიკა, შეიძლება თორა გადაიძინოს სიმსივნეში, ყველაფერზე ამაზე მთელი ეს გადაცემა სწორედ ამ თემებს ეძღვნება და მოდით მოგვისმინეთ, მოდით ჩვენ ჯერ გავარკვიოთ, რატომ ხდება რომ ბეცეჟი აცლის შემდეგ მაინც ვითარდება და ვითარდება. ანუ როგორ მუშაობს ბეცეჟი აცრა? კი ბატონო. ბეცეჟი ვაქცინაცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აუცილებლად უნდა ჩატარდეს სამშობიარო სახლში. თუ ჩვენება, შემდეგ რაც შეიძლება მალე, ანუ 12 თვის შემდეგ ბეცეჟი ვაქცინაციის ჩატარებას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ შემდეგ ბეცეჟი ვაქცინაციას 1 წლის განმავლობაში მოქმედებს ფოლოდ. საქმე იმაში გახლავთ, რომ 12 თვის შემდეგ ადამიანის ორგანიზმის იმუნიტეტი უკვე ეს ვარირებას განიცდის, რომ მას უკვე ბეცეჟი ვაქცინაცია აღარ დაიცავს დაავადებისაგან. ია, იცით, ჩვენ გქონდა გადაცემა საერთოდ აი ხელოვნურ იმუნიტეტზე, რასაც აცრებით შედეგად აღწევს ხოლმე მედიცინა. ესეც ბეცეჟი წამაში შედის, ხო? კი ბატონო. ანუ ჩვენ თუ ვაკეთებთ ბეცეჟი ვაქცინას, 1 წლის განმავლობაში დაახლოებით ადამიანს ბავშვს გამოუმუშავდება ანტისხეულები, როგორც მე გავიგე ახლა და ეს იცავს ბავშვს დაავადების რთული ფორმებისაგან. მაგრამ დანარჩენი ყველაფერი დამოკიდებულია იმუნიტეტზე, ზოგად იმუნიტეტზე და ეს ზოგად იმუნიტეტი ჩვენ ვისწავლეთ ჩვენ სკოლაში, ეს არის ადგილობრივი უჯრედული იმუნიტეტი, პირიში, პირიზღრუში, ცხვირში და ნებისმიერ ორგანოში ეს უჯრედული იმუნიტეტი ფილტვშიც არსებობს და იმის მიხედვით როგორ არის ეს იმუნიტეტი, რამდენად ძლიერია ადამიანი იქნება დაცული და არ იქნება და ალბათ პასუხიც ამაზე ეს არის ოჯახში ზოგს შეხვდება ზოგს არ შეხვდება არის ანუ ზოგად იმუნიტეტზე დამოკიდებული ანუ დიდი მნიშვნელობა აქვს მასპინძელი ორგანიზმი როგორი დახვდება ამიკობაქტერიას და კიდევ ერთი ზარი გვაქვს მოდი ვუპასუხოთ მასაც გისმენთ ალო დიახ გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში მზადდებით მოგესალმებით გენესა გამარჯობა რატომ კეთდება ბეცეჟი აცრა დაბადებიდან პირველსავე დღეებში მაგრამ თუ ვერ მოხერხდა, ხო შეიძლება ამის გაკეთება მოგვიანებით. კი ბატონო, გიპასუხეთ, კარგი კითხვა და ზუსტად ამას ვსაუბრებ. და რა შემთხვევაში უნდა გაკეთდეს? კი ბატონო. რატომ გეთება პირველივე დღეებში? და თუ თქვათ მშობელმა რაღაც მოსაზრებით გამო, ან ბავშვს თქვათ აი თქვენ ბრძანეთ რომ არის რაღაცა შემთხვევები, როდესაც არ შეიძლება გაკეთდეს ბეცეჟი ვაქცინა უკუჩვენება, თუ შეიძლება რომ მოგვიანებით გაკეთდეს. როგორც მოგახსენეთ, ბეცეჟი ვაქცინაცია აუცილებლად სამშობიაროში ტარდება და აუცილებლად პირველი 5 დღის განმავლობაში, მაგრამ თუ რამე უკუჩვენება, როგორც მოგახსენეთ, ანუ იქ სიმსივნე, იქ იმუნოკომპრესიული სუპრესიული მდგომარეობები და ასე შემდეგ, მაშინ რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს აცრის ჩატარება, რაც შეიძლება სწრაფად. მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, თუ დაუშვათ 12 თვის შემდეგ, 12 თვის შემდეგ მის გაკეთებას აზრი ეკარგება, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ადამიანის ორგანიზმი, ბავშვის ორგანიზმი იმუნიტეტი ისეთ გარდაქმნას განიცდის, რომ მას უკვე დამატებითი ბეცეჟი ვაქცინაცია აღარ დაიცავს. კარგით, დაუშვათ არავცერით ბავშვის სამშობიაროში, რაღაცა მიზეზის გამო, ხო? გადის გარკვეული პერიოდი და შემდეგ აუცილებელია მანტუს სინჯის ჩატარება, მანტუსეც ალბათ შემდეგ ვისაუბრეთ და უარყოფითი უარყოფითი პასუხის შემთხვევაში აცრა რაც შეიძლება სწრაფად ჩატარდეს.
თუ არ მისცა ბცჟ ვაქცინა, ვიცით რომ ბავშვს აქვს მარცხენა მკლავზე კეთდება. პატარა ნაწიბული ცხდება კარგან ხანს, ეს ნაწიბური არის ხოლმე შეწითლებული და მშობლები არ დასველდეს, ფიქრობენ უსვამენ რაღაც ზოგს ბრილიანტის წვალი ზილონკა როგორც არის გავრცელებული, ან ზოგჯერ ნახვევსაც ადებენ. აი რა შეიძლება და რა არ შეიძლება ამ ნაწიბურთან? არაჩვეულებრივი შეკითხვა, ამიტომ ძალიან ბევრ მშობელს ეს ყოველთვის აინტერესებს ხოლმე. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბცჟ ვაქცინაცია ტარდება მკლავზე, ზედა მესამეში და ვაქცინაციის ადგილზე ვითარდება პატარა ბუშტი, ასე ვთქვათ, და შემდეგ ის ქერქით, ფუფხით იფარება. არავითარ შემთხვევაში მასზე არაფრის წასმა არ შეიძლება. ეს არის ჩვეულებრივი, ბუნებრივი მოვლენა, რომელიც არ გაღიზიანდება, არ დაჩირდება ზედმეტად და არაფერი. მაგრამ თუ მაინც თუ მოხდა დაჩირქება, ის ფუფხიც თავისთავად მოძრება და ის ჩირქიც, აი კაზეოზური მასები თავისით გამოვა. არაფერი არ შეჭირდება მასზე, არც ბრილიანტის მწვანე. იცით რა, პირველივე დღეებში რა თქმა უნდა არ სვლდება, მაგრამ მე ჯობია მოვერიდოთ მაინც რომ რამე არ შევიტანოთ, რამე სხვა ინფექცია არ შევიტანოთ. ხოლო და ამის გამო, იმიტომ რომ იქ მაინც ნაკაცრია და ზოგიერთ შემთხვევაში ვაქცინაციის შემდეგ ლიმფური კვანძის გადიდება ხდება იღლიაში, სხვა მიდამოებში ხდება ხოლმე გადიდება. ესეც აუცილებლად უნდა ნახოს ექიმა, აუცილებლად ექიმა. შეიძლება იყოს რაღაცა შეტანილი ინფექცია და იმის გამო შესაძლებელია, თუ ეს გარედან შეტანილი ინფექცია, ამ შემთხვევაში აუცილებლად ასპირაცია ხდება, ანუ შპრიცით გამოღება ხდება შიგთავსის და შემდეგ დამუშავება იმ არის. შიგთავსის აუცილებლად მშობელმა ეს არ უნდა მიატოვოს. არ უნდა მიატოვოს, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ფუფხი თავისით მოძრება და ნაწიბური ჩნდება. აი ამ ჩვენ ნაწიბური ჯირკვალიც თუ გაჩნდა, ეს ჯირკვალი შეიძლება თუ იქ ჩირკოვანი არ არის, დაჩირკებული არ არის და ფლუქტუაციას ვეცახით. ანუ დროზე უნდა მივიდეს. აუცილებლად დროზე უნდა მივიდეს და თუ ის ფლუქტუაცია არ არის, მაშინ ის ყოველგვარი მკურნალობის გარეშე გაივლის, მაგრამ თუ ლიმფური კვანძები სხვა ადგილასაც აღმოჩნდება, ამ შემთხვევაში ხდება გამოკვლევა და თუ იქ დადგინდა რომ არის ტუბერკულოზური პროცესი, აუცილებლად ექვემდებარება მკურნალობას. აი ჩვენ ახლა საუბრობთ და ასეთი დასკვნის გამოტანა აი ამ საუბრის ამ ეტაპზე, რომ ტუბერკულოზის ჩხირები არის ყველგან, მაგრამ ყველა არ ავადდება ამით, ოჯახშიც კი, სადაც რომელიმე წევრს აქვს ტუბერკულოზი, მეორეს არ გადაედება ხოლმე და რა იცავს ადამიანს ტუბერკულოზისაგან? სამი რამ ჩამოთვალეთ, ეს არის იმუნიტეტი ზოგადი, ვაქცინაცია ბცჟ ცხოვრების პირველ წლებში და გარემოში კოხის ჩხირების გავრცელება და ამაზე პასუხისგებლობა მთლიანად ეკისრება სახელმწიფოს. კითხვაც არ უნდა, აქვს თუ არა სოციალურ პირობებს გავლენა ქვეყანაში ტუბერკულოზის დაავადების სიხშირეზე და ეს იქნება პასუხი ქალბატონის შეკითხვაზე, აქვს თუ არა კვებას და გარემოს მნიშვნელობა. კვებას, იცით რა, მე თქვენ გითხარით, რომ გადადების რისკი ძალიან დიდია იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს რაიმე დაავადებები აქვს და აგრეთვე კვების ნაკლებობა, ზრდაში ჩამორჩენ, რასაკვირველია, ეს ყველაფერის გარკვეულწილად ფონს ქმნის იმისათვის, რომ ტუბერკულოზი განვითარდეს. თუ რასაკვირველია, არის კონტაქტი და კონტაქტში კიდევ ერთხელ მეორე ფიგულისხმება ის შემთხვევა, როდესაც ბავშვი იმყოფება ხანგრძლივად, ასე ვთქვათ, ერთ ჭერქვეში MGB დადებით პაციენტთან. მაშინ მოდი ესე ვთქვა, რას ნიშნავს ტუბინფიცირება? არის თუ არა ამ დროს ტუბერკულოზი დაავადების ალბათობა? ანუ შეიძლება იყოს ინფიცირებული და არ დაავადდეს ადამიანი? არჩეულებრივი შეკითხვა, ძალიან კარგი შეკითხვა. ანუ კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა, რომ ინფიცირებულები გარკვეულწილად, გარკვეული პროცენტით ჩვენ ყველა ვართ, მაგრამ დაავადება კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ყველგან არ ვითარდება. აი სწორედ იმ ინფიცირების გამოსავლენად და გამოვლენა გჭირდება იმ შემთხვევაში, როდესაც ყავს კონტაქტი და აი იმპირების გამოსავლენად გამოიყენება აი სწორედ წინ ზემოთ ნახსენები მანტუს სინჯი, აი იმფიცირების ხარისხი. რომელიც კიდე ჩვენაცვლებით ვისაუბრეთ, როდესაც დიაგნოსტიკაზე გადავართ. ესე იგი, თუ სკრინინგი ორგანიზმში ჩხირი, მას და ვერ დაამარცხებს ორგანიზმის იმუნიტეტი თავისით? გარკვეულწილად კი, არის შემთხვევები, როდესაც ორგანიზმი თვითონაც ამარცხებს ამ დაავადებას. ალბათ გააჩნია რამდენი ჩხირი შეძრა ჩვენს ორგანიზმში. ლენტურია ჩხირი და კიდევ ერთხელ იმუნიტეტი, ანუ მასპინძელი ორგანიზმის იმუნიტეტი რა დონეზე. კიდევ ერთხელ მაქვს ამ თემაზე კიდევ მეკნება შეკითხვა, მაგრამ ახლა ზარი გვაქვს ერთ-ერთი, მოდით უპასუხოთ. გისმენთ? ერთი ზარია? ორი ზარი გვაქვს, გისმენთ? ჩავიწეროთ ორივე. გისმენთ? ალო, გისმენთ? თქვენ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო, ესეთი კითხვა მაქვს, ატოპური დერმატიტის დროს
თუ შეიძლება დაუკეცეს ბავშვს მანტოს სინჯი და გამწვევების შემთხვევაში შეიძლება თუ არა მისცეთ ალერგიის წინასაწინააღმდეგო წამლები. კი ბატონო, და მეორე შეკითხვა? მეორე შეკითხვა თუ შეიძლება დიახისმეთ? გამარჯობა. ნესტიანი კლიმატი, ან ნესტიანი ბინა ავადებს თუ არა ადამიანს ტუბერკულოზით, მაინტერესებს. კი ბატონო. დიახ. აი სწორედ ამაზე საუბრობდით ჩვენ, რა დაიფიცირდა ადამიანი, მაგრამ ყველა არ ავადდება. კი ბატონო, ვუპასუხოთ, აი ნესტიან კლიმატზე, იმიტომ რომ ატოპური დერმატიტის დროს შეიძლება თუ არა მანტოს სინჯის გაკეთება, აი ხო ჩვენ ძალიან მინდა რომ ეს მსმენელიც იყოს დიდხანს ჩვენს მოსმენის არეალში, თუ როგორ თქვა ეს, გვისმინოს ბოლომდე, იმიტომ რომ ამ თემას შევეხებით და რაც უფრო მეც მოისმენს ჩვენ გადაცემას, მეც გაიგებს კიდე სხვა საკითხებზეც. ამიტომ ცოტა მოგვიანებით უპასუხოთ, ატოპური დერმატიტის დროს შეიძლება თუ არა მანტოს სინჯის გაკეთება. ნესტიანი კლიმატი, ანუ არის გავრცელებისთვის უკეთესი პირობა აქ? გარკვეულწილად კი, კი, რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენ უფრო ვთავაზობთ ხოლმე პაციენტს, რომ მთის კლიმატი, მთის კურორტები, საბავშვო კურორტები განსაკუთრებით კარგია ტუბერკულოზით დაავადებული ბავშვებისთვის. მთის კლიმატი რატომ? იქ ხომ გაიშვიათებულია ჟანგბადი პირიქით. მთის კლიმატი, იმიტომ რომ იქ არის უფრო მშრალი გარემო, უფრო მშრალი გარემოა, წნევა მაღალი შედარებით და უფრო სუფთა ჰაერი ვიდრე სხვა. და ალბათ ოზონი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ჟანგბადი არის O2, მისწავლია სკოლაში და ეს ოზონი არის O3, რომელიც ალბათ დადებითად მოქმედებს დაავადებულ კერებზე, არა? მე არ მინდა ახლა რეკლამაში მომდეს, მაგრამ აი მოგეხსენებათ, აბასთუმანი საქვეყნო ცნობილი კურორტია, სწორედ აი ესეთი მიკროკლიმატის არსებობის გამო, აი იქ ძალიან ყოფილა შემთხვევები, რომ პაციენტი კურნალობის გარეშეც განკურნებულა. რა თქმა უნდა, მსუბუქი ფორმები, ხა მძიმე ფორმებზე არა მაქვს საუბარი, რომელსაც აუცილებლად მკურნალობა, რომელსაც აუცილებლად დროული გამოვლენა ადეკვატური მკურნალობა სჭირდება. ეხლა მოდით აი ვინაიდან ადამიანს აინტერესებდა რა არის მანტუ და შეიძლება თუ არა ალერგიის დროს და ატოპური დერმატიტის დროს მანტუს სინჯის გაკეთება, მოდი დავიწყოთ საუბარი ამაზე, რა ანალიზებით და კვლევებით ისმება ტუბერკულოზის დიაგნოზი. ტუბერკულოზის დიაგნოზი ჯერ საეჭვო შემთხვევა არის იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს 2-3 კვირის განმავლობაში აწუხებს ხველა. ანუ თქვენ ხო სიმპტომებს? დიახ, ეს არის. აი ესეც აინტერესებდა. დიახ, ეს არის სიმპტომები. აწუხებს ხველა, სამ კვირაზე მეტხანს აწუხებს ხველა. ხველის ხასიათს არ აქვს მნიშვნელობა. ხველა შეიძლება მშრალი იყოს და შესაძლებელია იყოს ესეთი შეროლტები და ნახველითაც შეიძლება იყოს. გაურკვეველი გენეზის ცხელება, რომელიც ხანგრძლივად გრძელდება და არ ექვემდებარება ანტიბიოტიკო თერაპიას. ესეც ერთ-ერთი სიმპტომი გახლავთ. წონაში კლება, ადვილად დაღლა, ღამით ოფლიანობა. ყველა ეს პროცესი გახლავთ, სიმპტომი გახლავთ ერთ-ერთი, უფრო სწორად როგორა ვთქვათ, იცით, ნიშანი იმისა, რომ შესაძლებელია აქ იყოს ტუბერკულოზი. ბევრი ბავშვი სხვა მიზეზითაც ოფლიანობს, მაგრამ აქ ალბათ სიმპტომების ერთობლიობა განაპირობებს ამას. და არსებობს კიდე, ნუ ეს ფილტვის ტუბერკულოზი შეიძლება ვიეჭოთ, მაგრამ არსებობს ფილგარეთა ტუბერკულოზი, რომლის სიმპტომატიკაც ასეთ შეიძლება იყოს. აი დავუშვათ, ლიმფური კვანძები გადიდებულია და დიდი რაოდენობით არის, ხო, გამოხატული. შეიძლება იყოს ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი. შეიძლება იყოს, დიახ, არსებობს პერიფერიული ლიმფური კვანძების ტუბერკულოზი. აი დავუშვათ, მუხლის სახსარი შესიებულია გონიტია ასეთი, ანუ ყოველთვის ხდება, ხშირად არის ასეთი შემთხვევები. გამოხატულია მაგალითად კიფოზი, კუზი, როგორც ჩვენ ვეძახით, ხო, ეს ხერხემლის ტუბერკულოზის, ანუ მალების ტუბერკულოზის დროს შეიძლება განვითარდეს. ტკივილი, თვალის დროს უვეიტები ვითარდება, ჩირქოვანი უვეიტი, ასე ვეძახით, კონიუნქტივიტი შესაძლებელია იყოს. კი, არის. Ну, ყველა ეს სიმპტომატიკა ერთად გარკვეულწილად გვაძლევს იმის საბაბს, რომ ვიეჭოთ, ხომ არ არის აქ ტუბერკულოზი. თუ კი ასეთი სიმპტომატიკა არის პაციენტი, პედიატრი ამას მიხვდება ადვილად, გამოაგზავნოს პაციენტი თქვენ მუხლი, როდესაც ტკივა, თუ ძვლების ექიმთან, თუ მიდგომა ასეთი გახლავთ, არის ასეთი სიმპტომატიკა, პაციენტმა მიმართა დაუშვათ ოჯახის ექიმს. ოჯახის ექიმი გადაწყვიტავს, თუ ყველა ეს სიმპტომი გამოხატულია, რასაკვირველია, უკვე რეფერალი უნდა განხორციელდეს სპეციალიზირებულ დაწესებულებაში. მაგრამ თავიდან ხდება ხოლმე ფართო სპექტრის ანტიბიოტიკებით მკურნალობა და თუ ამ ანტიბიოტიკების მკურნალობის ფონზე კვლავ რჩება ცხელება, რენტგენოლოგიური ცვლილებებია, კვლავ რჩება ცვლილება,
ჩვილებები ფილტვის ქსოვილში, მაშინ იქ უკვე თითქმის ეჭვს აღარ იწვევს ტუბერკულოზის არსებობა და პაციენტი აუცილებლად ხვდება ტუბერკულოზის დაწესებულებაში. აი მანტუს სინჯი, რასაც აინტერესებთ ჩვენს მენელებს. მანტუს სინჯი რას გვაძლევს? მანტუს სინჯი ახლა მე მინდა ვთქვა, რომ შარლ მანტუს გამოუგონია დიაგნოსტიკის ეს ტესტი. დიაგნოსტიკის ტესტია, თუ არასამკურნალო, არამედ ეს ყოფილა დიაგნოსტიკის. და მანამდე კი ყოფილა ტუბერკულინი, რომელიც შეყავდათ კანქვეშ. დიახ. კოხს აღმოუჩენია, რომელმაც ჩხირიც აღმოაჩინაო. და არაფერს არ არჩეს, მაგრამ მის შეყვანაზე კანქვეშ სხვადასხვანაირად რეაგირებს ჯანმრთელი და დაავადებული ადამიანი. ანუ იგივეა ეს მანტუს სინჯი. მანტუს სინჯი. მაგრამ უფრო დახვეწილი ალბათ. კი ბატონო, მოგახსენებთ. ესე იგი, მანტუს სინჯი თვითონ რა არის? მანტუს სინჯი ერთ-ერთი გონი აი აქ კეთდება რა, მაჯახაში და მხრიდან. მანტუს სინჯი კეთდება წინა მხარზე, შუა მესამედში და ეს გახლავს გახლავთ მიკობაქტერიების გენომის ერთობლიობა, რომელიც შეყავთ კანში და ინექცია გახლავთ. შეყვანის ადგილას ვითარდება სადღაც 10 მმ-მდე ზომის ბურთულა, რომელიც შემდეგ ქრება. ბურთულა, იცით, სითხით სავსე, 0,1 მილილიტრის შეყავთ მასალაში და იქ 28, უკაცრავად 48, 72 საათში იმ ადგილზე ვითარდება რეაქცია. და ამიტომ სხვათაშორის პარასკევობით აკეთებენ ხოლმე, თურმე უფრო ხშირად მანდ. იცით რა, ყველა დღეს კეთდება გარდა შაბათი კვირა, ორ შაბათს. 12 საათი უნდა გავიდეს. იცით, აი ხუთ შაბათს არ ვაკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ გვეკარგება ერთი დღე დანარჩენ დღეებში შესაძლებელია. კი, კვირის დანარჩენ დღეებში შესაძლებელია. ანუ შემდეგ შეიძლება ის გაიზარდოს მშობელს რა. ისე საერთოდ იცით რა მაინტერესებს, ძალიან ხშირად მოსახლეობაში გავრცელებულია სხვა ანალიზებშიც დადებითი და უარყოფითი პასუხი, რომელი უნდა უხაროდეს მშობელს? ახლა უკვე ჩვენ ასე აღარ წერთ დადებითი უარყოფითი. აუცილებლად იწერება, მოდით ასე ვთქვათ, შეყვანის ადგილზე აი გარკვეული დროის შემდეგ ვითარდება გარკვეული რეაქცია. შეიძლება განვითარდეს წითელი ლაქა, შეშუპება, შეიძლება ბურთი, ბუშტულა განვითარდეს, სითხით სავსე ბუშტულა. ჩვენ ვეძახით, ანუ ვითარდება უნდა გაიზომოს ინდურაცია, უკაცრავად იზომება ინდურაცია და არა შეშუპება და არა სიწითლე, რომელიც შეიძლება განვითარდეს არშის სახით აი ამ ნაჩხლეტის შემდეგ. ინდურაცია ნიშნავს შემაგრებულ ადგილს და ის იზომება და არა გაწითლება, ანუ გამაგრდება აუცილებლად. ანუ ზოგჯერ სიწითლე არის ძალიან დიდი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არის მანტუს სინჯი ან ამხელა. ანუ შობელს შეუძლია ვიდრე მივა იქადად, გული არ გაუსკდება ეს სამი დღე. შობელი აუცილებლად უნდა მივიდეს პაციენტთან. გამჭვირვალეს ახაზავით. აუცილებლად გამჭვირვალეს ახაზავით იზომება და უნდა მოხდეს ინტერპრეტაცია აი ამ პასუხის. ანუ მანტუს სინჯი დადებითია, უარყოფითია. მანტუს სინჯი დადებითია იმ შემთხვევაში, ეს არ დავუშვათ. 72 საათის შემდეგ ის არის? ის არის 5 მმ იმ შემთხვევაში, თუ ეს არის რისკის ჯგუფის ბავშვები, ანუ ჩვენ ზემოთ აღნიშნეთ რა არის რისკის ჯგუფის ბავშვები, ეს HIV ინფიცირებულებიც მათ შორის და დანარჩენ შემთხვევაში ბეცეჟეს მიუხედავად 10 მმ და მეტი. სხვა შემთხვევაში უფრო დაბალ მილიმეტრებში უკვე აქ არის უარყოფითი პასუხი. აი ყოველთვის აქვს მანტუს რეაქციაზე კანს რეაქცია? ყოველთვის არ არის რეაქცია, ზოგჯერ არის მხოლოდ ნაჩხლეტი ჩანს ხოლმე, ესე იგი 0 მმ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას ჭირდება ინტერპრეტაცია. ანუ რა პერიოდშია გაკეთებული აი ეს ვაქცინაცია, მანტუს სინჯი რა პერიოდშია გაკეთებული. თუ დაუშვათ პაციენტს გადატანილი აქვს ინფექციური დაავადებები, რასაც ჩვენ ბატონებს ვეძახით ხოლმე, მაშინ რეაქცია უარყოფითი იქნება. ანუ საერთოდ არ გაწითლება? არ გაწითლება, აქ იქნება უარყოფითი რეაქცია. იმ პერიოდში თუ გადატანილი. ახალი გადატანილი თუ არის. ანუ საჭირო ხდება მასში ხელმეორედ გაკეთება? აუცილებლად, აუცილებლად გარკვეული პერიოდის შემდეგ. ანუ პაციენტმა ყველაფერი უნდა უთხრას ექიმს, რომ მერე შემდეგ სწორად მოხდეს მისი ინტერპრეტაცია აი ამ პასუხის წაკითხვის. თუ ექიმა დაადასტურა, რომ ეს არის დადებითი რეაქცია,
აუცილებლად გამოკვლევა ხდება ხომ არ არის აქტიური ტუბერკულოზი. ანუ ეს დადებითი რეაქცია გვიჩვენებს, რომ აქ არის ინფიცირება. აქ არის ინფიცირება. მაგრამ არის თუ არა დაავადება. დიახ. მაგრამ დაავადებული თუ არის ადამიანი, აი ამ შემთხვევაში უკვე ღრმა გამოკვლევები ტარდება. კერძოდ რა, ეს გახლავთ, 5 წლამდე ასაკის ბავშვებში რენტგენოგრაფია პირდაპირი და ირიბი პროექციები და 5 წლის ზემოთ პირდაპირი პროექცია რენტგენოლოგიური. თუ იქ არის ცვლილებები, აქ უკვე ისმება საკითხი მკურნალობაზე. გარდა ალტერნატიული საშუალებები თანამედროვე უფრო ეს მანტუსინჯი ძალიან დიდი ხნის დიახ მანტუსინჯი ძალიან დიდი ხნის სადიაგნოსტიკო საშუალება გახლავთ. კი, არსებობს ახალი ტესტები, იმუნოლოგიური ტესტები, რომლებითაც შეიძლება დავთვალოთ. მე მეკითხე ასეთი რაღაც დიასკინ ტესტი, რატო კანთანაა? კან, რა საკვირველია, ყველაფერი კანთან დაკავშირებულია, კი. ნუ, რითი განსხვავდება მანტუსინჯისაგან? უფრო მაღალ ტექნოლოგიური ეს გახლავთ, თუმცა მანტუსინჯი მაინც არ კარგავს აქტუალობას, ხშირად მოხმარებადია და თითქმის ყველას უკეთდება საეჭო შემთხვევაში. ანუ, როგორც კი, იცით რა არის ჩვენი პროგრამა? ტუბერკულოზთან ბრძოლის ეროვნული პროგრამა ითვალისწინებს ასეთ ფაქტს. თუ კი აღმოჩნდება პაციენტი, რომელიც არის MGB დადებითი, აუცილებელ პირობად ითვლება, რომ მის გარშემო მყოფი ყველა პირი აუცილებლად უნდა გამოკვლეული. განსაკუთრებით ბავშვები, 5 წლამდე ასაკის ბავშვები, როგორც გითხარით, და ბავშვთა ასაკი განსაკუთრებით. ანუ მანტუსინჯი გარკვეულწილად სკრინინგისთვის არის მოწოდებული, ანუ ამოარჩიოს ის უხეშად რომ ვთქვათ ის პაციენტები, რომლებსაც აუცილებლად ღრმა გამოკვლევა და შემდეგ უკვე თუ დაავადება დადასტურდა მკურნალობა დასჭირდეს. ეხლა მაშინ ესე ვთქვათ, როდესაც ეს აცრაკეთება თქვენ ძალიან რო კანი წითლდება, შეშუშება ხდება. როგორ უნდა მოუვაროთ? აი აქ შეიძლება რა ის წასმა და არაფრის, არაფრის წასმა არ შეიძლება. უბრალოდ იმ მომენტში პლასტირის დადება. არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ ვაძლევთ რეკომენდაციას პირველ დღეებში, ნუ და ისველებს და ნუ მოიქავებს ამას, იმიტომ რომ შესაძლებელია რამე შეტანა მოხდეს გარედან, სხვა ინფექციის შეტანა. მოდით ახლა იცით რაზე გადავიდეთ. მკურნალობა გასაგებია რა ხო? ჩვენ დიაგნოზი არ დაგვისვამს ჯერ, მოდით აქე და აქ წავიდეთ. დასო დიაგნოზი საინტერესო რა შემთხვევაში ისმება ტუბერკულოზის ინფიცირების კი არა უკვე დაავადების დიაგნოზი. ფილტვის ტუბერკულოზის დიაგნოზის დასმა ხდება რენტგენოლოგიური კვლევის და მიკრობაქტერიოლოგიური კვლევის შედეგად. ანუ აუცილებლად არის მასალა, ეს არის ამ შემთხვევაში ნახველი, რომელიც უნდა ჩავარდეს. ამჟამად არსებობს დიაგნოსტიკის ძალიან ახალი მეთოდები, ასეთი ჯინ ექსპერტი არსებობს, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი გახდა ძალიან სწრაფად იდენტიფიცირება მოხდეს, რომ არის თუ არა აქ ტუბერკულოზი, მიკობაქტერია ტუბერკულოზის და აგრეთვე გავარკვიოთ არის თუ არა რეზისტენტობა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პრეპარატის რიფამპიცინის მიმართ. ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ არის რეზისტენტობა რიფამპიცინის მიმართ, მიდგომა პაციენტისადმი უკვე სხვა, იმიტომ რომ იქ ერთობა უკვე სხვა მედიკამენტები, რომლებიც აი რეზისტენტული ფორმები არსებობს თურმე. ამაზე აუცილებლად დაწვრილები და ძალიან ღრმავთ და სერიოზულად უნდა ვისაუბროთ, ვინაიდან ანტიბიოტიკების თემა დღეს 21 საუკუნეში ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემური საკითხი გახდა მე ექიმებისათვის, მაგრამ მანამდე მოდით ჩვენს ერთ-ერთ ჩვენელს აინტერესებდა, რა შემთხვევაში არ შეიძლება მანტუს სინჯის გაკეთება? მე მოგახსენეთ, ანუ აი დავუშვათ გადატანილი ახალი გადატანილი ინფექციური დაავადებები, მაშინ მანტუს გაკეთება არ არის მიზანშეწონილი. აი ეს ატოპური დერმატიტი, ანუ კანის დაავადებების შემთხვევაში, თუ ატოპური დერმატიტი უბრალოდ ალერგიულ დაავადებებში შედის. უფრო მეტად ალერგიულ დაავადებებში შედის. მაშინ შეიძლება გაკეთება, უბრალოდ ინტერპრეტაცია უნდა მოხდეს შემდეგ აი ამ საკითხვის დროს. ანუ უნდა გათვალისწინებული იყოს აუცილებლად გათვალისწინებული რეუმატიზმი, ბრონქული ასთმა, ასეთი დაავადებების დროს აუცილებლად უნდა გაკეთდეს ჩვენ აუცილებლად, იმიტომ რომ არსებობს დაავადებები, რომლებიც ძალიან გავს სიმპტომატიკი ტუბერკულოზი და ხომ უნდა მოახდინოთ დიფერენცირება. მაგრამ რამდენ ხანში უნდა გაკეთდეს? რამდენ ხანში იქნება სწორი ეს პასუხი? აი ინფექციური დაავადებების გადატანიდან 2 თვის შემდეგ შესაძლებელია ველი არის მანტუსინჯის ჩატარება. აგრეთვე ვირუსული ანტივირუსული ვაქცინაციის შემდეგ უნდა გავიდეს 2 თვე მაინც, რომ მანტუსინჯი რეალური იყოს.
და მანტოს სინჯი გამეორებით მე გაკეთდეს. და ეხლა მოდით აი ჩვენ დავსვით დიაგნოზი და გადავდივართ მკურნალობაზე. მკურნალობა ძალიან სერიოზულია. და ყველა მიცის რომ აქ მოწოდებულია ანტიბიოტიკები. რას ნიშნავს რომ არსებობს ტუბერკულოზის რეზისტენტული, ანუ ასე ვთქვათ, აგდებულად ექცევა ის ბაქტერია ამ ჩვენ ძალიან ნალოლიავე ანტიბიოტიკებს, არაფრად არ აგდებს, ანუ უძლებს, შეგუებულია, არ მოქმედებს მასზე. რატომ მოხდა ეს? ანტიბიოტიკი იყო ერთ-ერთი აღმოჩენა, რომელმაც მსოფლიო კაცობრიობა გადაარჩინა სიკვდილისაგან. მას შემდეგაც პენიცილინის ტუბერკულოზის ანტიბიოტიკებთან შორის არსებობს ორი სახის ტუბერკულოზი. ეს გახლავთ რეგულარული ტუბერკულოზი, ანუ სენსიტიური ტუბერკულოზი, რომელზეც მოქმედებს პირველი რიგის ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტები, ეს ყველაზე ძლიერი ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტებია, და არსებობს რეზისტენტული ტუბერკულოზი, ანუ არსებობს გამძლეობა რომელიმე ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტის მიმართ, უფრო ზუსტად რიფამპიცინის და იზონიაზიდის მიმართ, თუმცა სხვა რეზისტენტობაც შეიძლება არსებობდეს სხვა მედიკამენტების მიმართაც. რეგულარული ტუბერკულოზის მკურნალობა 4 პრეპარატით მიმდინარეობს და ხანგრძლივი არ არის. 6 თვის განმავლობაში ხდება. ანუ აქ არის ინტენსიური ფაზა, მე ფილტვის ტუბერკულოზი მაქვს ხედულობაში, 2 თვე ინტენსიური ფაზა, 4 თვე გაგრძელების ფაზა, უკვე 2 ან 3 პრეპარატით იმის მიხედვით რა პროცესიც არის. მაგრამ რეზისტენტული ტუბერკულოზის შემთხვევაში მკურნალობა ხანგრძლივია, დაახლოებით 18-24 თვის განმავლობაში ხდება მკურნალობა. და მკურნალობის პროცესში ჩართულია როგორც პირველი რიგის ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტები, რომლის მიმართაც რეზისტენტობა არ არის, ასევე მეორე რიგის მის მიხედვით მგრძნობელობის კეთდება. ანუ ხდება პათოლოგიური მასალის ჩვენ შემთხვევაში ფილტვის ტუბერკულოზის დროს ნახველის დათესვა და აი ამ დათესვის შედეგად მიღებული კულტურის მგრძნობელობის ტესტის დადგმა ხდება და იმის შემდეგ ხდება უშუალოდ. ია, ჩვენ ქონდა ასეთი გადაცემა, მონსტრი ბაქტერია და დაუძლურებული ანტიბიოტიკები და გასაგებია რომ ეს მოხდა იმის გამო რომ ადამიანები ყოველგვარი დანიშნულების გარეშე იყენებენ ამ პრეპარატს სვამენ. მაგრამ მე ისეთ რამე დაკითხოთ, რა მოხდა თვითონ თქვათ ბავშვისთვის არ მიგვიცი არასოდეს ანტიბიოტიკი? ბავშვია რეზისტენტული თუ ბაქტერია გახდა ასეთი ძლიერი? მოგახსენებთ, თუ კი ბავშვს არ მიუღია არასოდეს ანტიბიოტიკი, აი ამ შემთხვევაში შეიძლება ტუბერკულოზი იყოს რეზისტენტული? მოგახსენებთ. და სულ 2 წუთი დაგვრჩა. უი, რამალე გავითეთ რომ. მოგახსენებთ. ანუ მიკობაქტერია თვითონ, როგორც თქვენ თავში აღნიშნეთ, ძალიან დიდი დროის დიდი ხანია რაც არსებობს ბუნებაში და მას არაჩვეულებრივი უნარი აქვს გარდაქმნას თავისი გენომი და მოერიოს, ასე ვთქვათ. ანუ მას ვეღარ მოერევა ის ანტიბიოტიკი უხეშად, რო ვთქვათ, ხო? მიკოსა რეზისტენტული ტუბერკულოზით შესაძლებელია იყოს ბავშვი დაავადებული, თუ მას ფილტვის ტუბერკულოზი აქვს და მის ნახოლს დავთესავთ, შესაძლებელია მივიღოთ აი ესეთი რეზისტენტობის პასუხი. მაგრამ როდესაც ბავშვთა ასაკი საერთოდ ოლიგობაცილარობით გამოირჩევა, ანუ ისინი გამომყოფები ნაკლებად არიან და მათ აი ასეთ შემთხვევაში ძალიან რთულია ხოლმე განსაზღვრა იმის რეზისტენტულია თუ არა ტუბერკულოზი ამ შემთხვევაში. მაგრამ თუ ვიცით რომ კონტაქტი მას რეზისტენტული ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტთან ჰქონდა, ამ შემთხვევაში რაღაცა გვჩენია, ხო? აუცილებლად მას უნდა ჩაუტარდეს სწორედ მკურნალობა იმ პრეპარატებით, რომლის მიმართაც სავარაუდოდ გრძნობელობა შენარჩუნებულია. ანუ ისევ ჩვენი დასკვნა უნდა გავაკეთოთ, რომ ისევ ადამიანმა გააფუჭა საქმე და ამ ანტიბიოტიკებისა და ზოგიერთი პრეპარატების დანიშნულების გარეშე მოხმარების გამო კარგად გამოიწვრთნა ეს კოხის ჩხირი და მშვენივრად გრძნობს თავს ზოგიერთ შემთხვევაში. იცით რა, ალბათ მარტო ადამიანიც არ არის დამნაშავე, თვითონ მიკობაქტერია ძალიან ყოჩახია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენი დღევანდელი საუბრის დრო ამოიწურა, საინტერესო თემა ქონდა ძალიან. მინდა შევახსენოთ ჩვენს სრენელს, რომ დღეს კონსულტაციას გვიწევდა ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის ბავშვთა განყოფილების ფთიზიატრი ქალბატონი ია ურთქმელიძე. გადაცემას მანანა მახარაძე უძღვებოდა პირდაპირ ეთერში, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე, რედაქტორი ფათი თევდორაშვილი გახლდათ. მომავალ ოთხშაბათს შევხვდებით ჩვენ კვლავ ერთმანეთს. დიდი მადლობა ნახვამდის. მშობელთა სკოლა.